დღეს Fujifilm-ის კამერაზე ვისაუბრებ, რომელიც იმხელაა, რომ გაოცდებით. ეს Fujifilm Instax პალია, ძალიან პატარა კამერა, იმდენად პატარა, რომ ხელის გულზე მეტევა. ყველა მე ეკითხებოდა, ესაა კამერაო და კი. ეს არის კამერა, კი. ჩართვის ღილა კი თავზე აქვს. აქვე შეგიძლიათ დაუყენოთ სილიკონის ნაწილი, აი ეს, რომელიც მოყვება ამ კამერას და საკმაოდ მრავალფუნქციური რაღაცაა, კონკრეტულად ეს ნაწილი. შეგიძლიათ viewfinder-ად გამოიყენოთ, ასე და ისე გადაიღოთ. ჩართვის ღილა კი მუდამ ანათებს, როდესაც ჩართულია და როგორი საყვარელიცაა, ისეთ საყვარელ ხმებს გამოსცემს გადაღებისას. აი მაგალითად ასე. ამ კამერის მთავარი საჭიროება არის მისი აპლიკაცია. Instax Pali ქვია ამ აპსაც და იქ შეგიძლიათ გააკეთოთ ყველაფერი. ესე იგი, აპლიკაციაში დარეგისტრირების შემდეგ Bluetooth-ით აკავშირებთ კამერას ტელეფონთან და უკვე აპლიკაციიდან შეგეძლებათ ფოტოების გადაღება. აპლიკაციიდან შეგეძლებათ ასევე დაინახოთ ის კადრი, რისი გადაღებაც გინდათ. ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ გადაღების ფორმატი, სამი ფორმატი აქვს: mini, square და wide. აპში ნახავთ რამდენ პროცენტზეა კამერა, ასევე ექსპოზიციის შეცვლაც შეგიძლიათ, თუ ცოტა ბნელ ან პირიქით ნათელ ფოტოებს იღებთ. აქვე შეგიძლიათ წაშალოთ გადაღებული ფოტოებიც. გადაღებული ფოტოების დაბეჭდვა, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ Instax Mini Link 3-ით. Fujifilm Instax Pali არის მთლიანად ვაიბი, გართობა და კონკრეტული მომენტის ორიგინალურად ფოტოზე აღბეჭდვა. ლინკს აღწერაში შეხვდებით, გამოიწერეთ ჩვენი არხი და შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის!